თოვდა და თბილი სეხურა თალხი. დუმდა სიონი და დუმდა ხალხი. ძილღვიძლად იყო ქალაქი ჩემი. საშინელებას კვლავ სჭედდა გრდემლი, ისევ გოლგოთა, სისხლი და ცრემლი. მშობელო დედავ, ისევ გაყიდეს, ისევ წამების ჯვარი აღკიდეს, არ შეგიბრალეს, კვლავ არ დაგინდეს. დაცხრა კოჯორი და ტაბახმელა, მხოლოდ ღა თოვლი ცვიოდა ნელა. ეფინებოდა გმირების გვამებს, განგმირულ მკერდებს, დალეცილ მკლავებს და უძრავ იყო თებერვლის ღამე. თოვდა და თბილი სეხურა თალხი, დუმდა სიონი და დუმდა ხალხი. ამ გზით, სად წინად ელავდნენ ხმლები, სად 300 გმირთა დაიფშვნა ძვლები, სად ქართulis დედის ცხრემლით ნაწამი მძიმედ დაეშვა ჩვენი ალამი, სად გმირთა სისხლით ნაპოხიერი თოლს დაეფარა ქრწანისის ველი, წითელი დროშით, მოღერილ ხელით, თეთრ ცხენზე მჯდომი, ნაბიჯით ნელით შემოდიოდა სიკვდილი ცელით. თოვდა და თბილი სეხურა თალხი, დუმდა სიონი და დუმდა ხალხი.